გამარჯობა, ჩემოწიფაზე მეგობრებო. როგორც შეგვიდით, დღეს ჩვენ საუბრობთ პროკრასტინაციაზე. ამ ბოლო პერიოდში საკმაოდ მოდურად იქცა ეს სიტყვა, თუმცა ზოგიერთ ჩვენთაგანი ზოგჯერ მაინც აიგივებს ხოლმე პროკრასტინაციას ბანალურ სიზარმაცესთან. ამ ჩემი შესავლიდან ალბათ ხვდებით, რომ ეს ორი ცნება ერთი და იგივე არ არის და მე ვეცდები, რომ განგიმარტოთ თუ რატო. სიზარმაცე ჩემი აზრით არის მაინც უფრო მოტივაციის ნაკლებობა. ხოლო პროკრასტინაცია არის ისეთი მომენტი, როდესაც ჩვენ გადავდებთ ხოლმე რაიმე დაგეგმილი საქმის დასაწყის ამა თუ იმ მიზეზის გამო. მიზეზი ცხადია, შეიძლება იყოს ძალიან ბევრნაირი. მაგალითად, პერფექციონისტების კლასიკური მიზეზი არის, რომ ვერ იწყებენ სამუშაოს, ვინაიდან არ არიან დარწმუნებულები, რომ ისე სრულყოფილად დაასრულებენ ამ საქმეს, როგორც მათ გაუხარდებოდათ, და ვინაიდან შედეგი ვერ იქნება სრულყოფილი, ამიტომ საერთოდ არ იწყებენ და შედეგი არის გასაგებია ნული. Გარდა ამისა, ძირითადად ეს მიზეზები მაინც დაკავშირებული არის ხოლმე ჩვენს ქვეცნობიერ შიშებთან. Და შესაბამისად ლოგიკურად განმარტავთ ხოლმე, რომ აი ახლა რა თქმა უნდა არ არის შესაფერისი პირობები ამ საქმის დაწყებისთვის. Და უშუალოდ ამინდი არ ვარგა, რომ გამოვა მერე დავიწყებ, ახლა არ მცალია, შაბათკვირა მოვა და მერე დავიწყებ, ახლა ფული არ მაქვს და ამიტომ ვერ შევიძენიკ რაღაცას და აი როცა მექნება მერე ვიზა. იგივე სხვათაშორის ეხება არა მხოლოდ სამუშაოს, არამედ დასვენებასაც. Მაგალითად, ვორკოჰოლიკების ასეთი კლასიკური პრობლემა არის, რომ ვერ ტოვებენ საქმეს და ვერ ისვენებენ. Და იწყება ეს ნაცნობი საუბრები, რომ აი ამასაც მოვრჩები და მერე დავასრულებ, ახლა ვერ წავალ შვებულებაში, იმიტომ რომ ვის უნდა დაუტოვო ეს ამდენი საქმე, ჩემ გარდა ვერავინ ვერ იზამს და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, ეს არ არის კარგი ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ბუნებრივია. ისე არ გამიგოთ, რომ პროკრასტინაცია მხოლოდ საქმის და რამე სამუშაოს გადადება. პროკრასტინაცია არის ნებისმიერი დაგეგმილი რამის გადადება და დასვენება, შვებულება და ასე შემდეგ შესაბამისად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ჩვენს ცხოვრებაში და მისი გადადებაც ბუნებრივია, კარგად არაისახება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაზე, ხო? შესაბამისად, ვინაიდან პროკრასტინირების პრობლემა მაინც ესეთი ნაცნობი არის ყველა ხელოვანისთვის და ზოგადად კრეატიულ სფეროებში მოღვაწე ხალხისთვის და ვინაიდან მეც განვეკუთვნები მათ და ხშირ შემთხვევაში მიწევს ხოლმე მოკლედ საკრავთარ პროკრასტინაციასთან რაღაცნაირად თანაცხოვრება. Მე მაქვს რამოდენიმე წესი, რომელსაც ვცდილობ ხოლმე რომ მივდიო ჩემს ყოფით ცხოვრებაში და მინდა რჩევის სახით გაგიზიაროთ, იქნებოდა თქვენც დაგეხმაროთ. წესი ნომერი პირველი არის დაწყება. ვისაც არ გაქვთ ნანახი ჩემი წინა ვიდეო, რომელსაც ქვია მუზის მოლოდინში, სადაც მაქვს საუბარი საქმის დაწყებაზე, ძალიან გირჩევთ რომ ნახოთ. Თუ არა და ორი სიტყვით აქაც გეტყვით, რომ ძირითად შემთხვევაში ყველაზე რთული ჩვენს დასახლ რაღაცა საქმეში არის ხოლმე მისი დაწყება. Და ხშირად გაიგონო თქვენ ასეთ ფრაზას, რომ ოხ ახლა მეზარება და მერე, ხო? Ანუ მეზარება ძირითად ეხება ხოლმე დაწყებას. საკმარისია ხოლმე დავიწყოთ, რომ მერე რაღაცნაირად ჩვენ თვითონაც ინტერესი გუჩდება ამ საქმის მიმართ, სხეული ხურდება, ტვინი ხურდება და აღარ გუჭირს ხოლმე შემდგომ უკვე გაგრძელება ამ საქმისა. ამიტომ ისევ და ისევ ყველას გირჩევთ, რომ გააკეთეთ ხოლმე პატარა შესავალი საქმის წინ. როგორ გითხრათ, როგორც სპორტსმენები ხურდებიან ხოლმე, ხო, სპეციალური ვარჯიშებით, რომლებიც არ არის მაინც და მაინც მიმართული იმ სპორტის სახეობასთან დაუშვათ, რომელშიც ისინი მოღვაწეობენ, თუმცა ეს არის რაღაცა უნივერსალური ვარჯიშები მათი სხეულის კონდიციაში მოსაყვანად, ხო? აი ასევე ჩვენთანაც გირჩევთ ხოლმე, შეიძლება იყოს რაღაც არაინტელექტუალური და არაგამიზნული ესეთი ქმედებები, როგორც არის მაგალითად ჩანახატები, ჩანაწერები და თუნდაც საქმესთან დაუკავშირებელი საქმე, მაგრამ გააკეთეთ ხოლმე პატარა შესავალი და დაიწყეთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. წესი ნომერი 2. წესი ნომერი 2 არის 70%-ის წესი.
ეს მამას წინათ გავიგე პირველად და ძალიან მომეწონა სიმართლე რომ გითხრათ, ვინაიდან მე მქონდა ეს პერფექციონიზმის ესეთი მომენტები, რომ ბუნებრივია ყველა ჩვენთანაც აქ რაღაცა შკალა, რომ აი ვაკეთებ საქმეს და მინდა მივიღო რაღაც 100%, ხო, შედეგი. თუმცა ეს 100% ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე ძალიან გადამეტებული. შესაბამისად, თუ ჩვენ დავწერთ ამ ჩვენ შკალას და დავაყენებთ 70%-ზე, ანუ თუ მე შევასრულებ ამ საქმის 70%-ს, ანუ კარგად შევასრულებ იმ 70%-ს, რაც შემეძლო ჩემი აზრით თუ გამეკეთებინა, ეს იქნება სრულიად საკმარისი. აი, როგორ გითხრათ, ეს არის ისეთი პანაცეა, რომელიც მართლა ყველას დაგეხმარება ჩემი აზრით, ვინაიდან ქვე ცნობიერა ჩვენი ფსიქიკისთვის არის სუფთა ჰაერის შემოშვებასავით ოთახში. საოცრად კარგი რამეა და დამიჯერეთ 70% იქიდან, რაც თქვენი ვარაუდით შეგეძლოთ რომ გაგეკეთებინათ, ხშირ შემთხვევაში არის უკვე ძალიან კარგი შედეგი, რომელიც შეგიძლიათ გადაუგზავნოთ თქვენს უფროს, თქვენს პროფესორს, თუ არ ვიცი დამკვეთს, ну, ერთ სიტყვით, ვისთვისაც დაუშვათ კეთდება ეს თქვენი პროექტი. შემდეგ, მესამე წესი არის 2 წუთის წესი. და 2 წუთის წესი ნიშნავს რას? თუ რაიმე საქმეს ჭირდება 2 წუთზე ნაკლები, ჩვენ მას ვაკეთებთ მყისიერად და მაშინვე. მაგალითად, მოგწერეს მესიჯი და მის პასუხს ჭირდება, პასუხის გაცემას ჭირდება 2 წუთზე ნაკლები. მაშინ მყისიერად უნდა გავცეთ პასუხი. ანდა, ყოფით ცხოვრებიდან მარტივ მაგალითი. მოვედით სახლში, 2 წუთზე ნაკლები ჭირდება ფეხსაცმლის გახდეს დაბინავებას, პალტოს გახდეს დაბინავებას და გირჩევთ რომ მაშინვე გააკეთოთ ეს, იმის ნაცვლად რომ მიყაროთ სადმე და მერე მთელი საღამო ვიფიქროთ რომ ხო აი ის მაგ გასაკეთებელი და ეხლა არა და მერე და ეს პალტო ესე დილამდე იდება. შესაბამისად, თუ 2 წუთზე ნაკლები ჭირდება რაიმე საქმეს, ვაკეთებთ მას მაშინათვე. თუ 2 წუთზე მეტი ჭირდება, მაშინ ეს უკვე უნდა დაიგეგმოს და ეს უკვე უფრო დიდი საქმეა, გასაგებია. თუმცა 2 წუთის წესს აქვს ესეთი პატარა ნიუანსი, რომ ჩვენ დღის განმავლობაში ეგრე შეგვიძლია შევაგროვოთ ბევრი 2 წუთიანი საქმე. გავწეროთ მაგალითად 2 საათი ამ 2 წუთიანი საქმეებით და თუ ჩვენ ამასობაში გასაკეთებელი რაიმე დიდი პროექტი, ხო? ეს პროექტი ავტომატურად 2 საათით გადაიწევს და ჩვენ ამასობაში იქ ჯურჯელს ვრეცხავს, არეცხს, არ ვიცი, პროექტს წვინდა და ასე შემდეგ. და ერთი სიტყვით პროკრასტინირებთ ამ ჩვენი ყოფითი ყოველდღიური საქმიანობების ხარჯზე, ხო? შესაბამისად ეს არც ისე პროდუქტიული გამოდის ჯამში. ასე რომ ამ შემთხვევაში უნდა ჩართოთ ჩვენ ჩაულებრივი ლოგიკა, რა თქმა უნდა, და განსაზღვროთ პრიორიტეტების ამბავში რა უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის. დროზე დავასრულოთ პროექტი და გადავგზავნოთ, დავუშვათ, თუ დავალაგოთ სახლი დღესვე და რაღაც სრულყოფილად და შემდეგ მივხედოთ ჩვენ საქმეს, ხო? თუ პროექტი უფრო პრიორიტეტულია და საჩქაროა, რა თქმა უნდა, ჯობია ის დავასრულოთ, დავალაგებელ სახლში და დალაგებას მივხედოთ შემდეგ. და ასე ვთქვათ, არ დავკარგოთ დრო და ჩვენი ენერგია ფუჭად. ანუ ყოველთვის გააანალიზეთ რა არის უფრო პრიორიტეტული ასეთ შემთხვევაში. კიდევ ერთი მომენტი, მეოთხე, თუ დაიწყეთ საქმე, ეცადეთ რომ მაქსიმალურად კონცენტრირდეთ და თქვენი ყურადღება არ გაიფანტოს სხვა რაღაცებზე. ისე ზოგადად ალბათ იცით, რომ ტვინის კონცენტრაცია, აი მაქსიმალური კონცენტრაცია რაიმე ქმედებაზე შეიძლება იყოს მაქსიმუმ 30-დან 55 წუთამდე, ხო? შემდეგ აუცილებლად გჭირდება ხოლმე, არ ვიცი, ჩაიყავა შესვენება და ერთი სიტყვით პატარა ლიფტი. შესაბამისად, აი ეს 30-50 წუთი, ხო? ჩვენი საქმისთვის უნდა იყოს აი მაქსიმალური კონცენტრაცია. გამოვთოთ ტელეფონები, დაუშვოთ რაღაცა გაჯეტები, რაც ხელს გვიშლის, ტელევიზორი და ასე შემდეგ. მოვანდომოთ მაქსიმალური ჩვენი რესურსი მოვახმაროთ ამ 9 საათის განმავლობაში საქმეს და შემდეგ უკვე შევისვენოთ. ეს იქნება ჩემი აზრით საოცრად პროდუქტიული და ნაკლებადაც დაიხლებით და უფრო მეტი შედეგიც გექნებათ და უფრო სიხალისეთ. ა დიდი ალბათობით.
გარდა ამისა, ნუ მოგახსენებათ იულიუს კეისრის ესეთი ცნობილი პრინციპი არის, რომ დაყავი და იბატონე, შესაბამისად ნებისმიერი დიდი საქმე ჯობია დავყოთ პატარა ნაწილებად და უმჯობესია იერარქიულად დავალაგოთ ის, რაც ყველაზე რთულია, გავაკეთოთ თავიდან, დანარჩენი, რაც უფრო მარტივად გვეჩვენება, გავაკეთოთ შემდეგ. ეს მოგცემ ძალიან დიდ დაკმაყოფილებას თავიდანვე, ვინაიდან, ანუ ფსიქოლოგიურად ახლა წარმოიდგენთ, რაც ყველაზე რთული იყო ის უკვე დაასრულეთ და დარჩა ნუ რაღაცა, რასაც ჩვენ ვეძახით, ესეთი კოსმეტიკური სამუშაოები, ხო? რაღაცა ასე ვთქვათ, უფრო მარტივი შეფუთვითი ამბები. შესაბამისად, თქვენ კმაყოფილების შეგრძნება, ხო, საკუთარი სამუშაოთი გექნებათ მანამდე უკვე, სანამ თქვენ ეს სამუშაო დაასრულოთ და ეს არის დამირწმუნდეთ ძალიან მაგარი ამბავი. Და ბოლო, რაც საკმაოდ დიდი თემაა და ამაზე ცალკე გავაკეთებ ვიდეოს, მაგრამ მინდა მაინც აქვე ვახსენო. დღის რეჟიმი. დღის რეჟიმი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა ჩემ მეგობრებო, ვინაიდან ჩვენ უმეტესობას ბავშვობიდან გვაჩვევდნენ, რომ 9 საათზე უნდა გამოვცხადდეთ სკოლაში და 10 საათზე საღამოს უნდა დავიძინოთ, იმიტომ რომ დილით არ დამეგვიანოთ, ხო? შესაბამისად, ჩვენი გრაფიკი მეტნაკლებად ბავშვობიდან არის ხოლმე კლიშეებში ჩასმული. ყველა მიცის, როდის უნდა ადგეს ბავშვი, როდის უნდა იმეცადინოს, როდის უნდა მიირთვას სადილი და როდის უნდა დაიძინოს. მაგრამ ჩვენს დასრულ ცხოვრებაში მე აღმოვაჩენთ ხოლმე, რომ ეს გრაფიკი ყოველთვის კარგად არ მოქმედებს ჩვენზე. მაგალითისთვის, მე ვიცნობ ძალიან ბევრ ხელოვანს, ვისი გონებრივი პოტენციალიც გაცილებით უკეთესად იხსნება საღამოს 8 საათის შემდეგ, ვიდრე დილის საათებში. Და პირადად მე მიეკუთვნები მათ რიგებს. შესაბამისად, ვიცი რა ეს, ჩემს დღეს განსაკუთრებით ამ პანდემიის პერიოდში, როდესაც სახლიდან მუშაობ ყველანი პენტაკლებად, ისე განსაზღვრავ ხოლმე, რომ რაღაცა ყოფილ საქმეებს ვაკეთებ დილით და ინტელექტუალურ საქმეებს ვაკეთებ საღამოს. ეს არის ჩემი პირადინება, ხო, და უშოთ როგორ განსაზღვრავ ჩვენ დღეს, მაგრამ დამიჯერე ძალიან დიდი დროის, ენერგიის და პოტენციალის ეკონომია. რაც გვაძლევს საოცრად უკეთეს შედეგს და პლუს კიდე გვიხალისებს ჩვენ არსებობას. ჩვენ კი ვიცით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ჩვენ ცხოვრობ და მუშაობთ სიხალისით და კმაყოფილებით, ხო, იმ საქმისგან, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. Sul ასე იყო ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის. Როგორც ყოველთვის მოგიწოდებთ, რომ დალაიქოთ, ვინაიდან ძალიან მახარებს თქვენი მხარდაჭერა. Და რა თქმა უნდა, თუ არ მოყვებით ამ მარხს, დააჭირეთ თქვენი წითელ ღილაკს subscribe და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დიდი მადლობა. ახლამდის.